5 მილიონი საქართველოს საპრეზიდენტო პროგრამა, რომელიც 50 წელს გადაცილებული ასაკის მოქალაქეების სტომატოლოგიურ დახმარებას ითვალისწინებს, გუშინ დაიწყო, თუმცა პროგრამის ამოქმედების შესახებ პრეზიდენტმა ბევრად ადრე გასაბრძანება. სუსტად 9 წლის წინ მიხეილ სააკაშვილმა აჭარის უფასო სასადილოში სტუმრობისას განაცხადა, რომ 50 წელს ზემოთ მოქალაქეებისთვის სტომატოლოგიურ დახმარება ერთ თვეში ამოქმედებულიყო. მართალია, აჭარაში 200-მდე მოქალაქე მკვლელები გამოიცვალა, თუმცა საქართველოს სხვა რეგიონების მცხოვრებლებისთვის პროგრამა მხოლოდ ახლა წინა საარჩევნო დამოქმედა. პიარ სპეციალისტები 5 მილიონი საქართველოს პროგრამას წინა საარჩევნო PR კამპანიის ნაწილად მიიჩნევენ. 5 მილიონი საქართველოს პროგრამით სარგებლობას აჭარლების შემდეგ გურულებით შეძლებენ. სტომატოლოგიური კაბინეტებით აღჭურვილი ავტობუსები ლანჩხუთის სოფელ სუფსაში უკვე გამოჩნდა. ჩვენი მთავარი პრიორიტეტია, გარდა იმისა, რომ უმკურნალოდ რეგიონში არსებულ პირებს ამავე დროს ადგილობრივი კადრების ჩართვა მოხდეს ამ პროექტში. ჰოლივუდური ხიმილი მხოლოდ მას ექნება, ვინც სიაშია ჩაწერილი. ადგილობრივების თქმით კი სიები სოფლის გამგეობაში შეადგინეს. გურულების ნაწილი ფიქრობს, რომ 5 მილიონი საქართველო წინა საარჩევნო კამპანიის ნაწილია. პიარ სპეციალისტებში კი ამის განცდას ის ავტობუსები იწვევს, რომელზეც დროშა ზუსტად ისეთი ფორმითაა გამოსახული, როგორც ნაციონალური მოძრაობის პარტიულ ბანერებზე. ამ შემთხვევაში ასოცირება ნაციონალურ მოძრაობასთან ამ ავტობუსების გამოჩენა, რა თქმა უნდა, გამოიწვევს. თავიდანვე სწორად იქნა არჩეული სიმბოლიკა და ასოცირება დროშასთან ნაციონალური მოძრაობისა. პიარ სპეციალისტი ხას იმასაც უსვამს, რომ პროგრამა წინა საარჩევნო პერიოდში ამოქმედდა, მიუხედავად იმისა, რომ მიხეილ სააკაშვილმა ინიციატივის შესახებ ბევრად ადრე, დაახლოებით 9 წლის წინ განაცხადა. დაუპლომბოთ, ჩაუსვათ, გაუპრიალოთ, მაქსიმუმ ერთ თვეში, ხო? და მაგრამ მარტო ხომ ეს ყველას ვისაც ჭირდება რა. წინა საარჩევნოდ ასეთი პროგრამები არ უნდა კეთდებოდეს, აცხადებს საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენელი. ლევან ნატროშვილი საარჩევნო მიზნით ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებაზე საუბრობს. საკმაოდ ბევრი ადამიანისთვის ეს აღიქმება როგორც მართველი გუნდის მიერ გაკეთებული რაღაც დახმარება, შეღავათ იმათი პროგრამა, რაც რა თქმა უნდა წინა საარჩევნო პერიოდში არათანაბარ მდგომარეობაში აყენებს მართველ გუნდსა და სხვა პოლიტიკურ პარტიებს. 5 მილიონი საქართველოს ავტობუსები გურიაში 15 დღე გაჩერდება, შემდეგ კი სხვა რეგიონებს ესტუმრება.